მოდარაისთვის და წარმოგიდგენთ ჩემს ყველაფერს კინემატოგრაფიული პარტნიორობის საავადმყოფოს დირექტორი და ძალიან მიხარია რომ წელს უკვე მეორედ მას ვიზოთ პრაგმატულად ავტორს ძალიან მიხარია რომ ამ ხელა აუდიტორია შეიძლება ამ ავტორის მოსასწრებად. პირველ რიგში რა თქმა უნდა მადლობები დავიწყებ ჩვენი პარტნიორი გახლავთ საქართველოს ფრანგული ინსტიტუტი და დიდი მადლობა მათ იმისთვის რომ გავიზიეს პარტნიორობა და ჩვენთან ერთად გაიზიარეს მასპინძლობის სიხარული. ძალიან დიდი მადლობა ასევე ჩვენს მასპინძელს სატურნო რუმს და დღევანდელ მასპინძელს საჯარო ბიბლიოთეკას, პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკას, რომელმაც აგვიძლო საერთაშორისო დარბაზი ამ ღონისძიებისთვის. მოგესალმებით, აღსრულების გამოცემობა მრავალწელია, თითქმის 10 წელია უკვე გამოსცემს ერიკ ემანუელ შმიდტის რომანებს და მოთხრობებს და მათი ძირითადი მთარგმნელი გახლავთ ბატონი მერაბ ფიფია, რომელიც დღევანდელ საღამოს გაუძღვება. ბატონო მერაბ, დიდი მადლობა. მეგობრები საღამოს აყვანაში მას დაეხმარება მებოდო სუფიძე, მასაც დიდი მადლობა იმერადაუხატო და მინდა რომ მოგიწვიო თანამედროვე ფრანგული წარმოშობის ბელგიელი მწერალი, მრავალი რომანის, პიესის ავტორი, მსახიობი და რეჟისორი ბატონი ერიკ ემანუელ შმიდტი. ხოლოს მიესალმებით. თქვენ ქართულად ისაუბროთ. თუ თქვენ ფრანგულად და მე გადავთვალ ქართულად. ჩვენი სტუმარია ერიკ ემანუელ შმიდტი. მე პირდაპირ გადავიდე შეკითხვებზე. ბატონი შმიდტი თურქეთიდან ჩამოვიდა. საინტერესოა რა ხდებოდა თურქეთში. Bonsoir. Bonsoir tout le monde. Bonsoir tout le monde. Notre invité aujourd'hui est M. Eric Emanuel Schmidt. Je vais directement passer à la question. M. Schmidt vient chez nous de Turquie. Et ma première question, qu'est-ce qui se passait en Turquie? Je pense que ça marche. Ça marche. Je connais j'étais en Turquie, j'étais à Istanbul pour recevoir un prix littéraire pour l'un des livres, Les 10 enfants que Madame Aming n'a jamais su. Тут я читаю инвестиционный литературный премия, где фестивал Зюксвис, а фестивал Широни Madame Aming, ça se fait chez C'est une histoire qui se passe en Chine. Et l'héroïne, Madame Aming, nettoie les toilettes d'un grand hôtel. Et l'histoire est racontée par un Européen qui nous ressemble et qui est très intrigué par cette Madame Aming qui prétend avoir 10 enfants dans le pays où on a le droit de n'avoir qu'un enfant. Alors, est-ce qu'elle ment? Est-ce qu'elle dit la vérité? Le roman est une manière de faire un voyage dans la Chine d'aujourd'hui comme dans la Chine d'hier, c'est-à-dire un voyage dans Confucius, la philosophie chinoise.
Et franchement, c'est assez amusant pour un Français de recevoir un prix en Turquie pour une histoire qui se passe en Chine. პირველი შეხება წიგნთან, ლიტერატურასთან. თქვენ ალბათ ძალიან გეყოლათ კითხვა. Je m'intéresse beaucoup quand vous avez eu votre première rencontre avec la littérature. J'imagine que vous aimiez beaucoup la lire. J'ai cru pendant toute mon enfance que je détestais la lecture et les livres. Je vais vous expliquer pourquoi. Parce que j'ai une grande sœur qui a 5 ans plus que moi et qui me prenait dans ses bras pour me faire la lecture. Et j'adorais ce moment où j'étais dans ses bras, où elle me lisait les livres. Et malheureusement, un jour, elle s'est trompée, j'avais 4 ans et demi, et je lui ai dit non, tu t'es trompé, c'est pas ça, c'est ça. Et au lieu d'admirer son petit frère qui avait appris à lire dans ses bras, elle m'a rejeté, elle m'a traité de menteur, parce que je l'ai caché tout ça à lire, et elle m'a dit qu'elle ne ferait plus jamais rien. Et donc j'ai détesté lire seul. ყავდა 5 წლის უფროსი და რომელიც ყოველთვის ხელში მიჭერდა და მიკითხავდა სხვადასხვა წიგნებს. მაშინ ვიყავი 4 წლინახევრის, როდესაც ერთ-ერთი ესეთი მორიგი წიგნის კითხვისას შევამჩნიე, რომ შეცდომა დავუშვა და შევუსწორე შეცდომა. ვიფიქრე, რომ პირიქით უნდა ეამაყა ძმით, რომელმაც 4 წლინახევრის ასაკში უკვე ისწავლა კითხვა და შეცდომების შემცნევა. თუმცა რეაქცია საპირისპირო იყო, მან მომისროლა, გაბრაზდა და მითხრა, რატომ მიმალავდი, რომ კითხვა იცოდიო. მას შემდეგ აღრაზოს წაუკითხავს წიგნები ჩემთვის და სწორედ ამიტომ რაღაც პერიოდი მძულდა და ვერ ვიტანდი კითხვას. Et donc jusqu'à l'âge de 8 ans, j'ai pensé que je n'aimais pas lire et je détestais les livres qu'on me donnait à lire parce que c'était des livres pour enfants. Et moi je les trouvais totalement débiles et donc je pensais que lire c'était une activité d'idiot. და 8 წლამდე ვერ ვიტანდი კითხვას, იმიტომ რომ ყოველთვის მაძლევდნენ საბავშვო ლიტერატურას და ვთვლიდი, რომ ეს ლიტერატურა იყო და იდიოტებისთვის იყო კითხვა განკუთვნილი. Et fort heureusement, quand j'avais 8 ans, mes parents ont déménagé. On est rentré dans une grande maison, à la campagne, au milieu des champs et des forêts. Et j'ai perdu tous mes amis et tous mes camarades que j'avais avant, puisqu'avant j'habitais la ville. Et dans cette solitude, un jour, je suis descendu dans la bibliothèque de mon père et j'ai tiré un livre dont la couverture me plaisait. C'était Les Trois Mousquetaires d'Alexandre Dumas. Et si j'avais perdu tous mes amis, là, je venais au moins d'en trouver 4 et pour toute ma vie. საბედნიეროდ, სულ ცოტა ხანში ჩემი მშობლები გადავიდნენ ახალ სახლში საცხოვრებლად, რომელიც ტყეში მდებარეობდა და ამ ახალ სახლში გადასვლის გამო დავკარგე ჩემი ყველა მეგობარი იმ პერიოდში, რადგან ცხოვრობდი მათგან შორს. თუმცა ერთ დღეს, როდესაც ჩავედი მამაჩემის ბიბლიოთეკაში, შემთხვევით გამოვაცურე ერთ-ერთი წიგნების თაროდან და ეს აღმოჩნდა ალექსანდრე დიუმას სამი მუშკეტერი. და იმ მომენტში მართალია დავკარგე ჩემი ყველა მეგობარი, თუმცა მინიმუმ 4 მეგობარი შევიძინე. თქვენი ნოველების პერსონაჟები ხშირად ბავშვებია. ოსკარი, მომო, სუმოისკის მუსიკოსები და ბევრი სხვა. ცხადია, რომ იყავთ ბავშვი. ეს თქვენი ლიტერატურული ფრიქია თუ სხვა მიზეზით წარსულს. ისიც გასაგებია, რომ იყოს თქვენი ძალიან უგრძნობია ბავშვების ისტორიების კითხვა. არის ფათასტიკი. კაბინერო. თქვენი ნოველების პერსონაჟები ხშირად ბავშვები არიან. ოსკარი, მომო, სუმოისკის მუსიკოსები და ნოეშვილი. ცხადია, რომ იყავთ ბავშვები. ეს თქვენი ლიტერატურული ტრიკია თუ სხვა მიზეზით წარსულს. ისიც გასაგებია, რომ ძალიან ცნობილია ბავშვების მიერ. Beaucoup de personnages dans vos livres sont des enfants.
Momo, Oscar, etc. Est-ce que c'est juste un choix littéraire ou il y a plus de ça? Est-ce que par exemple il y a quelques sentiments différents qui vous attachent aux enfants Souvent, les héros de mes livres sont des enfants parce que je trouve que les enfants sont des philosophes spontanés. ძალიან ხშირად არიან ბავშვები ჩემი რომანების თავარი გმირები, რადგან მიმაჩნია რომ ბავშვები არიან სპონტანური ფილოსოფოსები. En effet, que nous dit Platon, le philosophe grec Platon, sur la philosophie? La première qualité du philosophe, c'est s'étonner, l'étonnement. Et les enfants s'étonnent. როგორც ბერძენი ფილოსოფოსი პლატონი ამბობდა, ფილოსოფოსის მთავარი მახასიათებელი უნდა იყოს გაოცების უნარი. მას უნდა შეეძლოს ახტაცება რაღაცით გაოცება და ბავშვებს სწორედ ეს გააჩნიათ. Pour un enfant, tout est évident et en même temps, rien n'est évident. ბავშვისთვის ყველაფერი ცხადია და ამავდროულად არაფერი არ არის ცხადი. Et donc, pour moi, l'enfant a vraiment un regard philosophique sur la vie. Il s'interroge. Rien ne va de soi. Et c'est pour ça que j'aime beaucoup avoir un enfant comme héros, parce que c'est comme quelqu'un qui fait exploser les certitudes, qui nous oblige à réinterroger les évidences. ბავშვისთვის არაფერი არ არის ისე, როგორც უნდა იყოს, ის ყველაფერზე კითხვებს სვავს, ყველაფერზე ფიქრდება და შესაბამისად მყავდეს მთავარი გმირი ბავშვი, ნიშნავს რომ შენს გარშემო ყველაფერს ეჭქვეშ აყენებ და არ არსებობს არაფერი ესეთი მოცემულობა, რომელიც არ შეიძლება შეიცვალოს. Et puis il y a une deuxième qualité dans l'enfance, c'est l'humilité. Un enfant sait qu'il ne sait pas. Vous voyez? Exactement comme Socrate qui nous dit, et c'est la première parole du philosophe, je sais que je ne sais pas. Nous adultes, nous croyons tout savoir. L'enfant sait qu'il ne sait pas. და მეორე მნიშვნელოვანი მახასიათებელი ბავშვების ეს არის თავმდაბლობა. ბავშვმა იცის, რომ მან არაფერი არ იცის და აქაც მეორე ბერძენი ფილოსოფოსის სოკრატეს თავარი იდეა, ვიცი ის, რომ არაფერი არ ვიცი. რადგან ჩვენ დიდ ადამიანებს გგონია, რომ ყველაფერი ვიცით. Et puis il y a une troisième qualité dans l'enfance qui est extraordinaire et que nous perdons quasiment tous, c'est la confiance dans le mystère. და მესამე მახასიათებელი, რომელსაც ჩვენ ასაკთან ერთად თითქმის ყველამ კარგავთ, რწმენა მისტიურობისა. L'enfant sait qu'il vit dans un monde plus grand que lui, infini, qui lui échappe. Et bien sûr, il cherche à en savoir plus sur ce monde, mais il accepte d'être environné de mystères. ბავშვმა იცის, რომ ის ცხოვრობს ძალიან დიდ სამყაროში, სადაც ბევრი ამოუცნობია და ყველაფერს ვერ ახსნის. რა თქმა უნდა, ის აგრძელებს ცხოვრებას, მაგრამ იცის, რომ ის ცხოვრობს გარემოში, სადაც მის გარშემო ძალიან ბევრი ამოუცნობი და მისტიურია. Et donc moi j'ai découvert vers l'âge de 40 ans que je devais cultiver l'esprit d'enfance. L'esprit d'enfance, c'est pas du tout la nostalgie de l'enfance, ce n'est pas non plus la régression en enfance. L'esprit d'enfance, c'est essayer de cultiver ses qualités. და 40 წლის ასაკში მივხვდი, რომ უნდა მეზრუნა ჩემში ბავშვური სულის გაღვივებაზე და გაზრდაზე და ბავშვური სული ამ შემთხვევაში საერთოდ არ ნიშნავს რაღაც ნოსტალგიას ამ ბავშვობაში დაბრუნების მცდელობას. ეს უფრო არის ამ ბავშვისთვის გამახასიათებელი სამი მახასიათებლის კიდევ დაბრუნება საკუთარ თავში. Et un des enfants de mes livres, Oscar, dans Oscar et la Dame Rose, à un moment, un matin, dans sa chambre d'hôpital, il a l'impression de comprendre quelque chose. Comprendre que pour être heureux, il faut vivre chaque jour comme si c'était la première fois. ერთ-ერთი ჩემი პერსონაჟი ოსკარი თხრობის რაღაც მომენტში აცნობიერებს, რომ რაღაცას ხვდება და ხვდება იმას, რომ უნდა იცხოვრო ისე, თითქოს ეს ყველაფერი ხდება პირველად. Vous savez, Tolstoï a dit exactement l'inverse. Vivre chaque jour comme si c'était le dernier. Mais il faut être russe pour être aussi pessimiste et désespéré. ტოლსტოიმ როგორც იცით, სრულიად საპირისპირო რაღაც განაცხადა, მან თქვა, რომ ყოველ დღეს ისე უნდა ვიცხოვრო, თითქოს ეს უკანასკნელი დღე იყოს. ამისთვის კი უნდა იყო რუსი, რომ ასე უიმედოდ
უყურო ცხოვრებას. Et voilà, moi je crois qu'il faut plutôt cultiver le sentiment de la première fois pour lutter contre l'usure, la fatigue de vivre, pour lutter contre le sentiment illusoire d'avoir déjà vécu ça. Moi, c'est vraiment une méthode que j'emploie pour vivre. Il m'arrive dans des rencontres qu'on me pose une question qu'on m'a déjà posée, mais je me dis à chaque fois, cette personne qui me pose cette question, elle ne me l'a jamais posée, donc c'est la première fois que je lui réponds. Et je retrouve la force et l'énergie de répondre comme si c'était la première fois. აუცილებელია რომ ვიმუშაოთ ან პირველი განცდის უფრო განვითარებაზე და არ ავყვეთ ცხოვრების დაღლას, გადაღდილობას. ხშირად ხდება რომ სხვა ერთი ადამიანი მისვამს შეკითხვას, რომელიც აქამდეც ბევრჯერ მომისმენია, თუმცა მიუხედავად ამისა მე ჩემ თავს ვეუბნები, ამ ადამიანს ხომ ეს შეკითხვა არ დაუსვამს წარსულში და მას პოულობ იმ საჭირო ენერგიას, რაც მაძლევს იმ ძალას, რომ უპასუხო მას თითქოს ეს ყველაფერი პირველად მოხდა. Voilà, et donc dans l'enfance, moi je vais rechercher ces qualités, mais aussi la fraîcheur et l'enthousiasme qui fait qu'on a envie de vivre. ბავშვობაში ასევე ამ მახასიათებელს ვეძებ, ამ ხასიათს და ასევე ვეძებ ან სიახლეს, სიცოცხლეს და ენთუზიაზმს, რომელიც გვაძლევს ცხოვრების ძალას. დაც იმაზე თუ რა მოხდება ხვალ ბევრად აჯობებდა დაინტერესებულიყავით თუ რას ჩავდევართ დღეს ეს არის განსაკუთრებული პირველი სახე რას ვაკეთებთ ეს ადამიანი რას ვაკეთებთ ჩვენ Un extrait de votre livre L'Évangile selon Pilate qui dit que se soucier de ce qui va se passer demain vaut mieux penser ce qu'on fait aujourd'hui. Donc qu'est-ce qu'on fait aujourd'hui? Je crois que beaucoup d'hommes passent plus de temps à penser à ce qu'ils vont faire qu'à le faire. Beaucoup d'hommes passent du temps à penser au résultat de ce qu'ils vont faire plutôt que de penser à ce qu'ils font. Donc beaucoup d'hommes ratent le moment présent sous prétexte de faire éclore un moment futur. Mais ce moment futur, ils ne seront pas en jouir puisqu'ils seront déjà en train de préparer le moment suivant. Je crois que c'est vraiment une façon de ne pas vivre. ძალიან ბევრი ადამიანი უფრო მეტად ფიქრობს იმაზე, თუ რა უნდა გააკეთოს, ვიდრე აკეთებს ამ კონკრეტულს. ძალიან ხშირად ფიქრობენ შედეგებზე, თუ რა დადგება ჩვენი კონკრეტული ქმედებით და არ მოქმედებენ უბრალოდ ამაზე ფიქრის გარეშე. რაც გვიკარგავს იმას, რაც შეიძლება ძალიან კარგი შედეგი დადგეს მომავალში და იკარგება ცხოვრების ხალისიც იმაზე ფიქრშიც, თუ რა უნდა გავაკეთოთ. Voilà, moi je pense qu'il ne faut pas remettre la vie à demain, mais que la vie c'est aujourd'hui. Et donc c'est aussi c'est à la fois une morale d'artiste, parce que quand j'écris, je suis complètement à ce que je fais, rien d'autre n'existe, mais c'est aussi une morale de vie. À chaque instant, je suis absolument là où je suis. მიმაჩნია რომ ცხოვრება არ უნდა გადავდოთ ხვალინდელი დღისთვის და უნდა ვიცხოვროთ დღევანდელი დღით. ზუსტად ეს პრინციპი მაქვს როგორც წერის დროს, რადგან როდესაც წერ ვარ მთლიანად კონცენტრირებული წერის პროცესზე და ზუსტად იგივე პრინციპი მაქვს ცხოვრების მანძილზე, ცხოვრობ ამ კონკრეტული მომენტით. Ce qui fait parfois que lorsque je fais par exemple une émission de télévision, si je suis à l'aise, j'improvise, et puis à la fin l'émission s'arrête et on me dit c'était formidable, je dis merci, et je me rends compte quand je quitte le studio, je ne me souviens de rien. Parce que j'étais tellement dans l'instant que j'étais comme un sucre qui avait fondu dans l'eau. Et il m'est arrivé de rencontrer des grands hommes dans ma vie. Et j'étais parfois tellement concentré sur le moment présent qu'en sortant, je ne me souvenais plus du tout de ce qu'on avait dit. სწორედ ამიტომ ძალიან ხშირად როდესაც სხვადასხვა ტელეგადაცემაში ვარ მიწვეული და თავისუფლად ვზნობ თავს და ვსაუბრობ ყველაფერს, რასაც იმ მომენტში ვფიქრობ, როდესაც თავდება გადაცემა, მეუბნებიან რომ ბრავო, ძალიან კარგი იყო ეს ყველაფერი, მაგრამ გულახდილად ძალიან ხშირად არ მახსოვს ხოლმე არაფერი, რაც ვილაპარაკე. რაღაც გარკვეულწილად შაქრის კუბიკი ვარ, რომელიც წყალში ჩაგდებისას დნება, იხსნება და მერე აღარ ჩანს არსად.
და ცხოვრების მანძილზე ძალიან ბევრი დიდ საინტერესო ადამიანი შევხვედრივა, მაგრამ მათთან ესეთი საუბრის მომენტები აღარც კი მახსოვს, რადგან აი ზუსტად ამ პრინციპით ხელმძღვანელობდი და ხელმძღვანელობ ყოველთვის. როდის შემოიჭრა ეს ცხოვრებაში დრამატურგია? პირველი მცდელობა, პირველი კერდი, პირველი შთაგონება. საერთოდ როგორ მოხდა? როდის დაიწყო? C'est quand, dans votre vie, que la dramaturgie est entrée pour la première fois? Comment tout ça a commencé? La première fois où je suis allé au théâtre, j'avais 11 ans et c'était pour voir une pièce française qui est très connue chez nous, je ne sais pas si elle est connue ici, Cyrano de Bergerac. Peut-être que vous pouvez პირველად როდესაც წავედი თეატრში სპექტაკლის ანახავად, ვიტყავით 11 წლის და არ ვიცი თქვენთან თუ არის ცნობილი Cyrano de Bergerac-ის პიესა. Et alors c'était un grand acteur français qui s'appelle Jean Marais qui jouait Cyrano de Bergerac. და დიდი ფრანგი მსახიობი ჟან მარე ასრულებდა ამ სპექტაკლში მთავარ როლს. Je précise que ma mère était amoureuse de Jean Marais depuis 20 ans à peu près. ვაზუსტებ რომ 20 წელია რაც ძალიან მიყვარს ჟან მარე. Et ça a été un éblouissement. Ça a été un éblouissement. Ce qui m'a d'abord fasciné, ce sont les jambons en carton du décor. Parce que vous savez, au deuxième acte, on est dans une pâtisserie, charcuterie, chez Raguenaud, et il y avait des poutres et pendaient des jambons en carton. Et on voyait bien qu'ils étaient en carton, et en même temps, on avait vraiment l'impression que c'était des jambons. Et cette oscillation entre le vrai et le faux, l'artifice, cette oscillation entre le vrai et le faux me fascinait. Chaque fois que je me disais c'est un jambon, je me disais bah non, c'est du carton. Et puis quand je me disais c'est du carton, oui, mais ça ressemble vraiment à un jambon. ძალიან შთამბეჭდავი იყო პიესა და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რამაც დიდი შთამბეჭდვა მოახსნა ჩემზე, ეს იყო დეკორაციაში გამოყენებული ქაღალდისგან გაკეთებული ძეხვები და ყოველ ჯერზე როდესაც უყურებდი, ხვდებოდი რომ ამჟღავნად იყო ეს ქაღალდის და არ იყო ნამდვილი, მაგრამ მეორე წამს ვფიქრობდი რომ არ არის ნამდვილი, მაგრამ მოიცა მგონი ნამდვილი. აი ეს გაორება, როდესაც ნამდვილს და არანამდვილს ვერ ასხვავებ ერთმანეთისგან, სწორედ ეს იყო ყველაზე საინტერესო დეტალი, რამაც პირველივე დღიდან მომხიბლა თეატრში. Et c'est ça, un des bonheurs du théâtre, c'est l'artifice. C'est ni vrai ni faux, c'est à la fois vrai et faux. On meurt, mais on se relève pour saluer. სწორედ ეს არის თეატრის ხელოვნების ხიბლი, რომ ერთდროულად ეს არის ნამდვილიც და ყალბიც, ერთდროულად სცენაზე ვყვდებით და შემდეგ ვდგებით და ცოცხალით ვართ. Et puis surtout, j'ai été complètement absorbé par l'histoire de Cyrano. L'histoire de Cyrano, c'est l'histoire d'un homme qui se croit tellement laid qu'il pense qu'il n'est pas aimé, il pense même qu'il n'est pas aimable, que jamais personne ne pourra l'aimer. Moi, c'était pas du tout un de mes problèmes de petit garçon, non pas parce que j'étais beau, mais parce que j'étais entouré d'amour. Donc je n'avais jamais pensé qu'on pouvait ne pas être aimé. და გარდა ამ ყველაფერისა რაც თქვი, თვითონ ამბავმაც ძალიან მომხიბლა და დამაინტერესა, რადგან მთავარი პერსონაჟი Cyrano de Bergerac არის ადამიანი, რომელიც არავის არ უყვარს და არათუ არავის არ უყვარს, არამედ თulis რომ ვერც კი შეიყვარებს ვერავინ, ანუ ისეთი გარემოების არის. მე რა თქმა უნდა იმ ასაკში ესეთი პრობლემები არ მქონია და არა იმიტომ რომ ძალიან სიმპათიური ვიყავი, უბრალოდ გარშემო სულ სიყვარულს ვგრძნობდი. Et donc j'ai pleuré à l'histoire de Cyrano. Et ce sont mes premières larmes altruistes, mes premières larmes philanthropiques, mes premières larmes de compassion. Je pleurais pour quelque chose qui arrivait à un autre. C'était la première fois que je ne pleurais pas sur moi et que je pleurais sur un autre. Et ça a été une expérience extraordinaire parce que tout d'un coup, je faisais partie de l'humanité. J'avais des frères, des sœurs qui n'étaient pas moi. და პირველად 11 სასაკში ვიტირე ალტრუისტული თანაგრძნობის ტირილით, სხვის გამო და არა ჩემ გამო
და ზუსტად იმ მომენტში მივხვდი და გავაცნობი რომ გავხდი უფრო დიდის კაცობრიობის ნაწილი და ჩემ გარშემო იყვნენ ჩემი დედი, ჩემი ძმები და არ ვტიროდი მხოლოდ ჩემ გამო და ჩემ თავზე, არამედ სხვაზე. C'était ma première expérience humaniste. Parce qu'au fond, le théâtre, c'est ça, c'est une expérience humaniste. ეს იყო ჩემი პირველი ჰუმანისტური გამოცდილება, რადგანაც თვითონ თეატრი სწორედ ეს არის. Et alors en sortant, ma mère me demande tu as aimé? Je lui dis j'ai adoré, je veux faire ça plus tard. Et elle me dit tu veux faire quoi? Et je lui dis je veux être le monsieur qui fait pleurer tout le monde. და როდესაც გამოვედი თეატრიდან, დედამ მკითხა მოგეწონა და მე ვუპასუხე ძალიან მომეწონა, გადავირი რა მოგეწონა კონკრეტულადო, როდესაც მკითხა დედამ, ამაზე მივუგე, რომ მე მინდოდა ყოფილიყავი ის ადამიანი, რომელიც მომავალში სხვებს აატირებდა. Et alors elle me dit tu veux être acteur? შემდეგ კითხავ, ან მსახიობობა გინდაო? Tu veux être acteur comme Jean Marais? ჟან მარესავით მსახიობობა გსურს? Et moi je regarde l'affiche et je dis non, je veux faire Edmond Rostand, l'auteur. შევხედე აფიშას და ვუთხარი, მინდა ვიყო ედმონ როსტონი, სწორედ იმ პიესის ავტორი. როგორია სიყვარულის თქვენეული განმარტება? შეიძლება თუ არა წასული თუ დამსხვრეული სიყვარულის აღდგენა. არსებობს ნექტარი, რომელიც სიყვარულს განკურნავდა. არსებობს ნექტარი, რომელიც სიყვარულს განკურნავდა. მე მახსენდება სიყვარულის ნექტარი და სიყვარულის საწამლო. Selon vous, quelle est la définition de l'amour? Est-ce qu'on peut réparer l'amour perdu? Est-ce qu'il y a un élixir qui peut sauver l'amour perdu et réparer? Alors là, j'ai l'impression que je suis en train de toucher une obsession géorgienne. Parce que cet après-midi, j'ai rencontré des Géorgiens et des Géorgiennes francophones et on m'a posé la même question. Ça veut dire que soit vous, les Géorgiens, vous êtes des spécialistes de l'amour, soit vous nous considérez, nous les Français, comme des experts. Alors, je vais me répéter, pardon, pour ceux et celles qui étaient là. Pour moi, l'amour, c'est la fréquentation assidue d'un mystère. Voilà. Aimer, ce n'est ni connaître, ni posséder. Aimer, c'est fréquenter de façon passionnée un mystère. Quelqu'un qui vous échappe. Une femme, Dieu, un homme. C'est ça. ჩემთვის სიყვარული არის ყოველდღიური, ყოველწამიერი შეხება ამ უცნობთან, მისტიურთან, რაღაცასთან, რაც თქვენს ახსნას არ ექვემდებარება. იქნება ეს ქალი, ღმერთი და ასე შემდეგ. On ne connaît jamais l'être qu'on aime. On ne prévoit pas l'être qu'on aime. D'ailleurs, si on commence à le prévoir, on l'aime plus. Quand on aime une liberté, c'est-à-dire quelque chose qui peut s'offrir mais se retirer aussi. Et s'il n'y a pas cette dimension du mystère profond de l'autre, je pense qu'on ne connaît pas l'amour. C'est pour ça que je définis l'amour comme la fréquentation assidue d'un mystère. როდესაც გვიყვარს, ჩვენ არასდროს ბოლომდე არ ვიცნობთ ამ ადამიანს, ამავდროულად წინასწარ ვერასდროს ვერ ვხვდებით რა შეიძლება მოხდეს სიყვარულის დროს, თუ ეს ასია, მიმაჩნია რომ ნამდვილ სიყვარულთან არც არ ქონიათ შეხება, სწორედ ამიტომ მიმაჩნია რომ სიყვარული ეს არის გზნობა, როდესაც ყოველწამიერი, ყოველდღიური შეხება გაქვს ამ უცნობთან, მისტიურთან. Et on gagne à aimer plutôt qu'à ne pas aimer. On gagne à aimer les êtres humains plutôt qu'à ne pas les aimer. On gagne à aimer Dieu plutôt qu'à ne pas l'aimer. Même si Dieu n'existe pas. Je suis très partisan de Blaise Pascal, hein, c'est-à-dire du pari. Je crois qu'on gagne toujours à faire le pari d'aimer, même si c'est au fond une relation avec un mystère.
და ყოველთვის მოგებული ურჩევით, როდესაც გვიყვარს, ვიდრე machine sont les influences qu'il doit éviter, qu'est-ce qu'il ne doit pas faire. Ça sera très intéressant pour nous d'écouter quels sont vos conseils pour ces jeunes écrivains. Mon premier conseil, c'est de ne jamais se décourager, parce que on veut être écrivain avant de parvenir à être écrivain. Donc il faut rendre son désir patient. Or souvent le désir est impatient. Mais il faut apprendre à attendrir le désir, il faut apprendre la patience. Patience, c'est l'autre mot de ne pas se décourager. პირველი ესეთი ჩემი რჩევა იქნება, რომ არაზოს არ უნდა დაკარგონ სურვილი და სიმამაცე ამ საქმის კეთების, რადგან ძალიან ხშირად ახალგაზრდა მწერლებს უფრო ადრე უნდათ კარგი რაღაცის დაწერა, ვიდრე ამისთვის არის საჭირო დრო და მათ შეუძლიათ უკვე რეალურად ამის დაწერა. შესაბამისად, პირველი რჩევა ასევე იქნება მოთმინება, ძალიან დიდი მოთმინება, იმიტომ რომ წარმატება არ მოდის პირველივე ჯერზე და მოთმინება ფაქტობრივად სინონიმია სურვილის და ამკეთების და ნების არ დაკარგვისა. Et ensuite, un jeune écrivain doit écrire pour découvrir l'écrivain qu'il est. Parce qu'on ne sait pas au départ de sa vie quel écrivain on est. ასევე ახალგაზრდა მწერალმა უნდა წეროს იმისთვის, რომ აღმოაჩინოს თუ როგორი მწერალი ცხოვრობს მასში, რადგან როდესაც ვიწყებთ წერას, არ ვიცით თუ როგორი მწერალი ვართ ჩვენ. Il y a une phrase du poète grec Pindare que j'aime beaucoup, que souvent on attribue à Nietzsche, à Friedrich Nietzsche, mais en fait c'est une phrase de Pindare qui dit « Deviens ce que tu es, quand tu en auras pris conscience. » Deviens ce que tu es quand tu en auras pris conscience. Il faut partir à la découverte de soi, pas seulement en littérature. Pour soi, n'importe quel homme doit partir à la découverte de lui-même, pour apprendre qui il est, comment il se situe dans le monde. ამ ფრაზას ხშირად მიანიჭებენ ნიცშეს, თუმცა ეს მისი ფრაზა არ არის. ფრაზა არის გახდი ის, რაც ხარ. მწერლობაც არის ეს, რომ უნდა აღმოაჩინო საკუთარი თავი და წერო იმისთვის, რომ გაიგო ვინ ხარ და როგორი ხარ. Et moi, par exemple, quand j'ai commencé à écrire, je ne savais pas quelle était ma voix propre. Je ne savais pas quel écrivain j'étais. Je pensais que je voulais être un grand écrivain lyrique. Vous voyez, je suis pas du tout je suis pas du tout lyrique. Et puis j'avais un autre problème, moi, quand j'ai commencé, c'est que je pouvais imiter tous les styles. Pour les anniversaires, je faisais du faux Proust, du faux Chateaubriand, du faux Marguerite Duras, du faux Racine, du faux Molière. C'est comme si j'avais une disquette, un programme qu'on met, et je peux vous imiter n'importe quel écrivain. Et j'étais très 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 inquiet de cette facilité, parce que je me disais, j'imite toutes les voix, mais moi, quelle est ma voix? Et alors je pensais souvent à la phrase de Cocteau qui dit « À force de faire le caméléon, on finit par mourir d'étouffement sur une couverture écossaise. » როდესაც დავიწყე წერა, კიდევ არ მქონდა ეს ჩემი წმენა, რა იყო ჩემთვის წერლობა და რა ვიყავი როგორც მწერალი და დასაწყისში ვამბობდი, რომ მინდოდა ყოფილიყავი, გამხდარიყავი დიდი ლირიული მწერალი, თუმცა სულაც არ ვარ დიდი ლირიული მწერალი. მეორე მხრივ, როდესაც დავიწყე წერა, ძალიან კარგი ნიჭი მქონდა მიბაძვის, შემეძლო სხვადასხვა მწერლის ენით დამეწერა იქნებოდა ის და დაბადების დღეებისთვის ძალიან ხშირად ხუმრობით წერდი პრუსტის ენაზე, შატობრიანის ენაზე და ასე შემდეგ. რაც ძალიან მაშინებდა, იმიტომ რომ ამბობდი, რომ შენ შეგიძლია მიბაძო ყველას, მაგრამ შენ ვინ ხარ როგორც მწერალი. Et donc, voilà, un jeune écrivain doit partir à la découverte de l'écrivain qu'il est. Et puis en même temps, j'aurais un autre conseil, mais qui vaut pas seulement pour l'écriture, c'est de dissocier les deux hémisphères du cerveau. On a un hémisphère critique et un hémisphère créatif. და კიდევ ერთი რჩევა, რომელიც არ ამხოლოდ მწერლებისთვის მექნება, ეს არის რომ ვისწავლოთ ტვინის ორი ნახევარსფეროს ერთმანეთისგან გამოყოფა. ერთი ნახევარსფერო, რომელიც კრიტიკისთვის არის განყოფილი და განკუთვნილი და მეორე ნახევარსფერო, რომელიც ქმნადობისთვის, შემოქმედებისთვის არის განკუთვნილი.
Moi, je conseille de faire marcher l'un et l'autre séparément, pas ensemble. მე ყოველთვის ვცდილობ რომ ცალ-ცალკე ვამუშაო ეს თითოეულ ნახევარსფერო და არასდროს ერთად. Donc, vous faites marcher votre hémisphère critique avant d'écrire et après avoir écrit, mais quand vous écrivez, uniquement l'hémisphère créateur. წერის დაწყებამდე და წერის დასრულების შემდეგ თქვენ აუცილებლად უნდა ამუშაოთ თქვენი ნაკრიტიკული ნახევარსფერო, რომელიც კრიტიკას ემსახურება, მაგრამ წერის პროცესში აუცილებლად უნდა ამუშაოთ მეორე მარცხენა ნახევარსფერო, რომელიც შემოქმედებითია. Voilà. Parce que si vous faites marcher les deux en même temps, il y a le risque que l'un tue l'autre. იმიტომ რომ თუ ორივეს ერთდროულად ამუშავებთ, არის დიდი რისკი რომ ერთ-ერთმა მოკლას მეორე. Si vous êtes trop critique, vous allez étouffer le créateur en vous. Parce que vous allez le juger, vous allez l'inhiber, vous allez le retenir, vous allez l'arrêter. თუ თქვენ იქნებით ზედმეტად კრიტიკულები, არის სერიოზული რისკი რომ მოკლათ თქვენ თავში შემოქმედი, რადგან ძალიან გააკრიტიკებთ, შეაჩერებთ და შეწყვეტ მის ქმნადობას. Mais par contre, si vous faites marcher que l'hémisphère créateur, vous allez devenir vaniteux, prétentieux, vous n'aurez pas de recul sur votre travail, vous ne serez pas justement, vous ne saurez pas prendre une distance qui vous permettra de l'améliorer, de le remettre en question ou de le recommencer. Donc, grand danger aussi. მეორე მხრივ, თუ მხოლოდ შემოქმედებით ნახევარსფეროს ამუშავებთ, არის სერიოზული რისკები იმის, რომ ზედმეტად პრეტენზიულები ვეღარ შეძლოთ გვერდიდან შეხედოთ თქვენ შემოქმედებას, თქვენ ნამუშევარს და უკვე აღარ იცოდეთ რას აკეთებთ და როგორ აკეთებთ. ანუ აქაც არის სერიოზული რისკები. Donc voilà mon conseil. Réfléchissez de manière critique avant d'écrire, c'est-à-dire réfléchissez à votre projet, à votre esthétique, à ce que vous voulez montrer. ეს არის ჩემი რჩევა, მიუდექით კრიტიკულად, სანამ დაიწყებთ წერას, რისი თქმა გინდათ, როგორია ის ესთეტიკურობა, რისი განმოცემად გსურთ, სანამ დაიწყებთ წერას. Et puis, tout d'un coup, vous laissez l'hémisphère critique et vous cédez à l'hémisphère créatif. Et là, vous y allez. Ça doit être un geste, comme un peintre. Il y a un geste, comme un danseur. Il y a un geste. L'écriture, c'est pareil. Une œuvre d'art, ça sort. Bien sûr, cette phrase, elle est mauvaise. Bien sûr, là, c'est trop long. Bien sûr, là, c'est trop court. Mais après, vous verrez après. ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, გათიშავთ კრიტიკულ ნახევარსფეროს და ჩართავთ შემოქმედებით ნახევარსფეროს. ეს უნდა იყოს ერთგვარი ჟესტი, როგორც მაგალითად ცეკვა არის ჟესტი, ხატვა არის ჟესტი, ლიტერატურაც არის ეს ერთი ჟესტი. რა თქმა უნდა, იქნება ძალიან მოკლე ფრაზები, ცუდი ფრაზები, ძალიან გრძელი ფრაზები, მაგრამ არა უშავს. ამას უკვე მერე მოუბრუნდებით, როდესაც მორჩებით წერას. Et voilà. Et quand le geste créateur est fini, vous pouvez réveiller l'hémisphère critique et corriger et travailler. Vous pouvez, en fait, vous avez un moment artiste et après vous avez un moment artisan. Le moment artiste, celui de la création, et le moment artisan, celui du travail, où on polie, on refait, on arrange, etc. და შემდეგ რა თქმა უნდა ისევ გააქტიურებთ კრიტიკულ ნახევარსფეროს, რომელიც დაგეხმარებათ შეასწოროთ ის, რაც ზედმეტი იყო, ან რაც ძალიან მოკლე იყო. ერთგვარად შეიძლება ითქვას, რომ შემოქმედებით ნაწილის დროს უნდა იყოთ შემოქმედი და შემდეგ უკვე უნდა გახდეთ ერთგვარი ხელოსანი, რომელიც დეტალებში ჩავა და გაასუფთავებს შემოქმედის მიერ შემოქმედებით ნახევარსფეროს მუშაობისას შექმნილ ნაშრომს. როგორი დადება ნაწარმოები? რა ეტაპებს დაერევს? სანამ გამომცემლობაში მოხდება? ვინ იფიქრებს მან? Quelles sont les étapes qu'un livre écrit par vous traverse avant qu'il soit publié? Qui lit le livre avant que ce soit publié, etc. Moi, il faut d'abord que je dise que un livre, pour moi, c'est un rendez-vous. Et que j'ai longtemps rendez-vous avec un livre. C'est-à-dire qu'un livre, c'est d'abord un désir que j'ai et que j'entretiens longtemps. პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ ჩემთვის წიგნი ეს არის შეხვედრა, აიმანი და ძალიან დიდი ხანი გრძელდება ეს შეხვედრა წიგნთან და პლუს აქამდე რა თქმა უნდა არსებობს სურვილი, დიდი სურვილი იმისა, რომ მოხდეს ეს შეხვედრა ჩემი და წიგნის.
Et puis, ce livre, je le porte en moi, et au fur et à mesure, il se fabrique dans mon imaginaire sans que je prenne des notes. Et ça se fait tout seul. თანაც წიგნს მე ყოველთვის ჩემში ვატარებ, ჩემ წარმოსახვით სამყაროში და იმის გარეშე არაფერს არ ვიწერ, არაფერი ეს თავისით მუშავდება და ვითარდება და იქმნება. En fait, la meilleure métaphore que je peux dire, c'est que je suis comme une femme enceinte. საუკეთესო მეტაფორა, რომელიც შემიძლია გამოვიყენო, რომ მე ვარ ერთგვარად ფეხმძიმე ქალი. Je porte un organisme vivant qui grandit en moi. ვატარებ ცოცხალ ორგანიზმს, რომელიც ჩემს ხეულში იზრდება. Et comme je peux porter le bébé très très longtemps, je suis plutôt une mère éléphant qu'une mère humaine. თუმცა უფრო ამ შემთხვევაში უფრო მეტად სპილოს ვგავარ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი შემიძლია ვატარო ეს ნაყოფი სანამ მომწიფდება. Et comme une mère, tout ce que je vis, tout ce que j'absorbe, tout ce que je mange, nourrit mon bébé. და როგორც დედა, რასაც ხედავ, რასაც ჭამ, რასაც ვისმენ, ეს ყველაფერი კვებავს ბავშვს, რომელიც ჩემში ცხოვრობს. Et puis un jour, je sais que voilà, c'est fait. L'être demande à sortir. C'est le moment où je ne me supporte plus. Alors j'ai pas des douleurs, j'ai pas des contractions. Je ne me supporte plus. Il faut que j'écrive, autrement je vais me gifler. რაღაც ეტაპზე დგება ის მომენტი, როდესაც ხვდები, რომ ეს ჩემში ცხოვრების ცოცხალი არსება უკვე მზად არის იმისთვის, რომ გამოვიდეს ამ სამყაროში. რა თქმა უნდა, ეს არ არის ისეთი ტკივილები, როგორც ქალებს აქვთ მშობიარობის წინ, თუმცა მე მეწყება, რომ ვეღარ ვიტან საკუთარ თავს და გძნობ, რომ თუ არ დავწერე, სხვანაირად არაფერი აღარ შეიძლება რომ მოხდეს. Et là j'accouche, c'est-à-dire je rédige. და აქ უკვე იწყება მშობიარობის პროცესი, შესაბამისად წერის პროცესი. Et ça va beaucoup plus vite. და ეს ბევრად უფრო სწრაფად მიდის. Et l'avantage, c'est que j'ai pas besoin de faire une piqûre de péridurale pour ne pas souffrir. J'accouche dans la joie. განსხვავება და უპირატესობა კიდევ ის არის, რომ გამაყუჩებლების გაკეთება არ მჭირდება იმის, რომ ტკივილები არ ვიგრძნობ, პირიქით ჩემი მშობიარობის პროცესი სიხარულთანაა დაკავშირებული და სიამოვნებასთან. Mais par contre, après l'accouchement, j'ai un baby blues. თუმცა უკვე რომ მორჩება ეს პროცესი, ცოტათი სევდაც მიდევს ხოლმე. Et donc voilà, c'est très naturel en fait. J'ai l'impression d'être un écrivain qui écrit des livres comme un pommier qui fait des pommes. C'est très naturel. ჩემ შემთხვევაში ძალიან ბუნებრივად ხდება, ხანდახან ჭებაში დაბეჭდება, რომ თითქოს როგორც ვაშლის პატრონიულის თავის ვაშლის ხეს და ეგრეული ჩემ წიგნებს და ესე მომყავს წიგნები როგორც ვაშლები. C'est aussi très mystérieux, parce que là je fais semblant de vous expliquer, mais en fait je ne comprends absolument pas ce qui se passe. Je le vis. ესე ზუსტად ესეთი საიდუმლოდ მოცული ცხოვრება არის, ახლა მე გიხსნით რაღაცას, თამაშობ თითქოს რაღაცა მესმის და გიხსნის, მაგრამ სინამდვილეში მე თუნდაც არ ვიცი არაფერი. ეს არის ცხოვრება. ერთ-ერთ ჩანაწერში თქვენ ლაპარაკობთ თუ რას ნიშნავს ნამდვილი ქრისტიანული კულტურა. კონკრეტულად საუბრობთ ოჯახზე, რომლის ქართველებისთვისაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ღირებულებაა. ეყრდნობით მარყოზის სახარებას, ქრისტეს დამოკიდებულებას ოჯახთან. კითხვებისათვის, განსხვავებით დაბოჭებული ადამიანებისათვის ძალიან საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრება. ერთ-ერთ ნაწილში თქვენ ლაპარაკობთ თუ რას ნიშნავს ნამდვილი ქრისტიანული კულტურა. Dans un de vos livres, vous parlez qu'est-ce qui est la vraie culture chrétienne. კონკრეტულად საუბრობთ ოჯახზე, რომელიც ქართველებისთვისაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ღირებულებაა. Vous parlez de la famille qui est aussi une valeur, l'une des plus importantes pour les Géorgiens. ეყრდნობით მარყოზის სახარებას, ქრისტეს დამოკიდებულებას ოჯახთან. ჩვენთვის საინტერესოა თქვენი მოსაზრება ესეთთან დაკავშირებით. Pour nous, c'est très intéressant. Quel est votre avis à propos de cela? De la vraie culture chrétienne, qu'est-ce qui est, et la famille, la relation avec Jésus-Christ, etc. Si on lit les évangiles, c'est très surprenant ce que Jésus dit sur la famille. Tout, ყურადღებით წავიკითხავთ სახარებას, ძალიან
გასაოცარია, რასაც იესო ამბობს ოჯახზე. Parce que dans l'évangile selon saint Marc, il y a une scène très très curieuse où Jésus repousse sa mère et ses frères en leur disant « Vous n'êtes pas ma famille. Ma famille, elle est d'esprit, elle n'est pas de sang. » ერთ-ერთ სახარებაში არის ეს მომენტი, როდესაც იესო თავის ძმებს და დებს უბიძგებს და ეუბნება, რომ თქვენ არ ხართ ჩემი ოჯახი, რადგან ოჯახი არ არის სისხლისნიერი, არამედ ოჯახი არის შინაგანი სულის საკითხი. J'en parle dans l'évangile selon Pilate. ამ საკითხზე პილატეს სახარებაში ვსაუბრობ. Et je trouve que là, c'est assez intéressant de méditer sur cette scène. ამ სცენაზე ფიქრი ძალიან საინტერესო არის და მედიტირება და უფრო მეტად ფიქრი ამ კონკრეტულ სცენაზე. C'est-à-dire que la famille ne doit pas se limiter à la famille de sang. Et surtout, elle ne doit pas se refermer sur elle-même. La famille, c'est au fond le laboratoire où on doit apprendre à aimer, mais pour en sortir après de ce laboratoire. ოჯახი არ არის, ოჯახი არ უნდა იყოს მხოლოდ სისხლისნიერი ნათესაობით შემოსაზღვრული, ოჯახი არ უნდა იყოს გარემო, სადაც ჩვენ ჩავიკეტებით, ოჯახი უნდა იყოს ერთგვარი ლაბორატორია, სადაც ჩვენ ვსწავლობთ სიყვარულს, თუმცა ამ სიყვარულს ვსწავლობთ იმისთვის, რომ შემდეგ ამ ლაბორატორიიდან გავიდეთ გარეთ. Je pense que nous avons tous appris à aimer et parfois à détester à l'intérieur de nos familles. L'apprentissage des sentiments, c'est dans la famille que nous avons fait. თვლი რომ სიყვარული და ხანდახან ზიზღით სწორედ ოჯახში ვისწავლეთ და სწორედ ოჯახში ვსწავლობთ პირველად სხვადასხვა ემოციებს და მათთან ურთიერთობას. Nous avons appris l'amour dans la famille parce que nous avons été contraints à devenir lucides. Parce que aimer quelqu'un, c'est aussi aimer ses défauts. Et ce n'est pas vouloir que cette personne n'ait pas de défaut. Donc nous étions tous partis dans un amour qui devait être parfait et nous avons appris un amour réel au lieu d'un amour idéalisé. სწორედ ოჯახში არის ის კერა, სადაც ვსწავლობთ, რომ უნდა გვიყვარდეს მათი ნაკლებით ადამიანები და არ არსებობს ადამიანი, რომელსაც არ აქვს არანაირი ნაკლი. და გარკვეულწილად იდეალური სიყვარულის გარემოდან ჩვენ თვითონ ოჯახში გადავდივართ რეალურ სიყვარულის გარემოში, სადაც ხვდებით და ვსწავლობთ, რომ ადამიანები მათი ნაკლებით თურთ უნდა გვიყვარდეს. De même qu'un petit garçon va d'abord croire que son père est un héros, puis après va découvrir que son père n'est pas un héros, et donc va peut-être le détester parce qu'il n'est pas un héros, puis dans un troisième temps il va comprendre que non, il n'est pas un héros, mais c'est quelqu'un de bien. C'est l'apprentissage des sentiments, c'est l'apprentissage de la réalité. როგორც პატარა ბიჭი, რომელსაც თავიდან ძალიან უყვარს მამა და მას მიიჩნევს გმირად, შემდეგ გება მეორე ეტაპი, როდესაც ბავშვი ბიჭი აცნობიერებს, რომ მამა არ არის გმირი და ამის გამო შეიძლება ის შეზღუდეს კიდეც და შემდეგ უკვე დგება მესამე ეტაპი, როდესაც ბიჭი აცნობიერებს, პატარა ბიჭი აცნობიერებს, რომ კი მამა არ არის გმირი, თუმცა ის მაინც ძალიან კარგი და საინტერესო ადამიანია და შემდეგ უყვარდება ის. ოჯახი არის ის ადგილი და ის კერა, სადაც ჩვენ ვსწავლობთ გრძნობებს. Et finalement, moi, je n'aurais pas envie de parler de la famille, mais de mettre toujours le terme au pluriel, les familles. Parce que je crois qu'il y a autant de familles différentes qu'il y a de familles. Et qu'on ne doit pas poser un modèle unique de la famille. Aucune des familles des gens qui sont ici ne ressemble à celle des autres. On a tous... Il n'y a pas de famille fonctionnelle, il n'y a pas de famille normale. Toute famille est cabossée, toute famille comprend des fissures, des accidents. Donc il faut arrêter de parler de la famille. Parlons des familles. Et j'aurais presque envie de finir en disant comme George Bernard Shaw, vous savez, l'écrivain irlandais, qui disait une bonne famille, c'est une famille à laquelle on survit. და რა თქმა უნდა მე მირჩევნია ოჯახის ამ ტერმინის გამოყენების ნაცვლად ყოველთვის ვიხმარო სიტყვა ოჯახები მრავლობითში, რადგან მიმაჩნია რომ არ არსებობს ერთი ფორმულა ოჯახისთვის, არ არსებობს ნორმალური ოჯახი და არანორმალური ოჯახი, ყველა ოჯახი არის ერთმანეთთან განსხვავებული და იმდენივე ოჯახია, რამდენი ადამიანთა ერთობაც არის ამ დარბაზში. და ბერნარდ შოუს სიტყვებს გამოვიყენებდი, რომ ოჯახის არის ის გარემო, სადაც ჩვენ უნდა გადავრჩით.
Et moi, mes livres sont pleins de pères ou de mères qui ne sont pas les pères et les mères biologiques, mais qui savent être les pères et les mères d'esprit de mes personnages. Monsieur Ibrahim, par exemple, dans le Monsieur Ibrahim les Feux du Coran, Monsieur Ibrahim va être le père, le vrai père que Momo n'a pas, puisque le père de sang de Momo est incapable d'être un père. Je dirais Oscar et la Dame Rose. La Dame Rose va tout d'un coup être la grand-mère d'Oscar, parce que la vraie grand-mère n'est sans doute pas capable d'exercer son rôle. Donc je crois qu'il est... C'est ce que veut dire cette scène qu'il y a dans l'Évangile selon saint Marc. Pour être un bon père ou une bonne mère, on n'est pas obligé d'être le père de sang ou la mère de sang. Ça se passe aussi dans le symbolique, la filiation, la paternité, la maternité. სწორედ ამიტომ ძალიან ხშირად ჩემს წიგნებში, ჩემს მოთხრობებში და რომანებში დედა და მამა არ არიან ბიოლოგიური დედმამა, არამედ არიან სულიერი დედმამა, მაგალითად ბატონი იბრაჰიმი და ყურანის ყვავილები, სადაც ბატონი იბრაჰიმი გახდა მომოს სულიერი მამა, მაშინ როდესაც მის ბიოლოგიურ მამას არ ჰქონდა იმის უნარი, რომ ყოფილიყო მისთვის კარგი მამა. ასევე არის ოსკარსა და ვარდისფერი ქალბატონში, სადაც ვარდისფერი ქალბატონი ხდება ოსკარის ბებია, ის არ არის მისი ბიოლოგიური ბებია, თუმცა ბიოლოგიური ბებია ვერ ასრულებს თავის როლს და ჩნდება სულიერი ბებია. ამით იმის ჩვენება მინდა, რომ ის ადამიანები, რომლებიც შეიძლება არ იყვნენ ჩვენი ბიოლოგიური მშობლები, დედმამა, გახდნენ იმაზე კარგი, გახდნენ ჩვენი სულიერი მშობლები. და სწორედ აქ არის იმ სახარებისეული სცენის ასახვა, როდესაც იესო ამბობს, რომ თქვენ არ ხართ ჩემი დაძმანი, ის არ არის სისხლისმიერი, არამედ სულიერი ამბავი. რელიგია არც მცდარია და არც ჭეშმარიტება. ის უბრალოდ ცხოვრების ერთ-ერთ ნირს გვთავაზობს. როგორია ცხოვრების ეს ნირი? თქვენი კარგი. რელიგია არც მცდარია და არც ჭეშმარიტება. La religion n'est ni vrai ni faux. La religion, c'est juste un style de vie. D'après vous, quel est ce style de vie? Là, vous citez un extrait de l'enfant de Noé, c'est ça? Une religion n'est ni vraie ni fausse, c'est dans l'enfant de Noé. La religion, c'est un mode de vie. Et ce mode de vie. Moi j'ai un immense respect pour les religions. Ce qui est bizarre pour un intellectuel français. მე ძალიან დიდი პატივისცემა მაქვს რელიგიების მიმართ, რაც საკმაოდ უცნაურია ფრანგი ინტელექტუალისთვის. Parce qu'un intellectuel français, normalement, déteste toutes les religions. როგორც წესი, ფრანგი ინტელექტუალებს ზუსტ ყველანაირი რელიგია. Moi, je pense que les religions, elles sont humanisantes. Toutes. მე იმაჩნია, რომ რელიგიები ჩვენ ადამიანურებს ხსნიან და საუბარი მაქვს ყველა რელიგიას. Elles ne sont pas toutes divinisantes, elles ne conduisent pas forcément à Dieu, mais elles sont toutes humanisantes, c'est-à-dire elles nous conduisent à l'homme, comme un idéal. მართალია ყველა რელიგიას საბოლოოდ ღმერთთან არ მივყავართ, ზოგ რელიგიაში სხვა გზა არის, თუმცა საბოლოო ჯამში ყველა რელიგია ხვდის უფრო მეტად ადამიანურს და გვაახლოვებს იმ იდეალურ ადამიანთან, რაც სხვადასხვა რელიგიაში რა თქმა უნდა სხვადასხვანაირად არის გამოხატული. Toutes les religions disent à l'homme ne sois pas égoïste, dépasse ton égoïsme naturel, ouvre-toi à l'autre, rentre dans la dimension du respect de l'autre ou même de l'amour de l'autre. Toutes les religions finalement essayent d'empêcher l'homme d'être un animal purement égoïste et concentré sur lui-même. ყველა რელიგია ასწავლის ადამიანს, რომ დაძლიოს მასში არსებული ეგოიზმი და გახდეს ალტრუისტი, შეუყვარდეს სხვა, პატივისცეს სხვას. და ეს ყველა რელიგიისთვის საერთო მახასიათებელია, რომ ადამიანმა აჯობოს თავის თავში არსებულ ეგოიზმს. Et donc moi je pense que les religions nous apportent des trésors qui nous permettent de nous spiritualiser, de nous lier aux autres, d'avoir le sens de la communauté, le sens du groupe.
et elles sont essentielles parce que c'est le seul discours pour lutter contre l'égoïsme naturel. Pendant des siècles, ça a été le seul discours. რელიგია ჩვენ გვაძლევს საგანძურს, რომელიც გვეხმარება გავხდეთ უფრო სოციალური, ვისწავლოთ საზოგადოებაში ცხოვრება და სხვების სიყვარულით და მართლაც საუკუნეების მანძილზე რელიგია იყო ერთადერთი საშუალება, რომელიც ამას გადაგებდა, სხვების სიყვარულს. Donc pour moi, les religions sont vraiment utiles et nécessaires au développement de l'humanité. Vous voyez, je parle des religions comme d'une façon humaniste, pas d'une façon religieuse. ჩემთვის მე ვთვლი, რომ რელიგია საჭირო და აუცილებელია კაცობრიობის განვითარებისათვის და ალბათ შეამჩნევთ, რომ მე რელიგიური თვალსაზრისით ავსაუბრ ამ შემთხვევაში რელიგიებზე, მე უფრო ჰუმანისტური კუთხით ვაფასებ რელიგიას. Voilà. Alors les religions, j'ai dit dans un livre qu'elles n'étaient ni vraies ni fausses. Pourquoi? Parce que ce sont des propositions de valeurs, d'idéaux, de modes de vie. Mais des propositions. Alors, chaque religion pense qu'elle est juste parce que c'est la parole de Dieu, etc. Moi, je n'ai pas à juger si c'est la parole de Dieu ou si c'est pas la parole de Dieu. Je peux simplement dire que c'est une proposition qui mérite qu'on l'entende parce qu'elle pousse l'homme à s'élever au-dessus de lui-même. და ერთ-ერთ ნაწილში, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მე მიწერია, რომ რელიგია არც წყალდია და არც ნამდვილი, ეს რატომ მიწერია ასე? იმიტომ რომ თითოეული რელიგია გვთავაზობს სხვადასხვა შემოთავაზებებს, თუ როგორ ვიცხოვროთ, როგორი ღირებულებები გქონდეს. რა თქმა უნდა, შემდეგ არსებობენ ადამიანები, რომლებიც მიიჩნევენ, რომ ეს არის ღმერთის სიტყვა და ეს არის ჭეშმარიტება, თუმცა მე ამ ყველაფერს უყურებ როგორც შემოთავაზებებს, თუ როგორ შეიძლება ვიცხოვროთ იმისთვის, რომ გავხდეთ უკეთესი ადამიანი. Moi, par exemple, je suis chrétien, mais je ne pense pas que le christianisme est vrai. მე მაგალითად ვარ ქრისტიანი, თუმცა არ ვთვლი, რომ ქრისტიანობა არის ერთადერთი ჭეშმარიტი რელიგია. Je pense simplement que c'est la proposition la plus stimulante et la plus intéressante qu'on m'ait jamais fait. იმაჩნია უბრალოდ, რომ ეს არის ყველაზე საინტერესო და ყველაზე მეტად ამომძრავებელი შემოთავაზება, რომელიც აქამდე გაუკეთებიათ ჩემთვის. Mais je ne pense pas que c'est vrai comme 2 et 2 font 4. თუმცა ვერ ვიფიქრებ, რომ ეს არის ისეთივე ჭეშმარიტება, როგორც 2 × 2 = 4. Voilà. Je crois qu'il est très très important de distinguer croire et savoir. მიმაჩნია, რომ ყოველთვის ძალიან აუცილებელია განვასხვაოთ ერთმანეთისგან რწმენა და ცოდნა. Ce que je sais n'est pas ce que je crois. Et ce que je crois ne se confond pas avec ce que je sais. ის რაც ვიცი არ არის ის რაც წამს და ის რაც წამს არ უნდა აგვეროს იმაში რაც ვიცით. Par exemple, si vous me demandez est-ce que Dieu existe, je vais vous répondre je ne sais pas. Mais je crois que oui. თუ მკითხავთ არსებობს თუ არა ღმერთი, მე გიპასუხებთ რომ არ ვიცი, თუმცა გეტყვით რომ ვფიქრობ რომ კი. Et puis, si vous posez la question à un philosophe français qui est mon ami, qui est Comte-Sponville, André Comte-Sponville, vous lui posez la même question, est-ce que Dieu existe? Il va vous répondre, je ne sais pas, mais je crois que non. Voilà. Et puis si vous posez la question à mon voisin, il va vous dire, je ne sais pas et je m'en fous. ამ შეკითხვას თუ დავუსვათ ჩემ ფრანგ მეგობარ ფილოსოფოს, ის გიპასუხებთ რომ არ ვიცი და არ ვფიქრობ რომ არსებობს. მაგრამ ამ შეკითხვას თუ დავუსვათ ჩემს მეზობელს, ის გიპასუხებთ რომ არ ვიცი და ფეხებზე მდიდია. Et ce qui est important, les trois sont honnêtes. Le croyant, l'athée, l'indifférent. Les trois sont honnêtes parce qu'ils disent « je ne sais pas ». Agnosko en grec. Agnosticisme. Je ne sais pas. რასთავარია რომ სამივე ადამიანი, ერთი მორწმუნე, ერთი ათეისტი და ერთი ინდიფერენტული ადამიანი, სამივე გულწრფელია თავის აზრის გამოხატვაში, რადგან ისინი ამბობენ რომ მათ არ იციან. Agnosko ბერძნული სიტყვა, რომელიც ნიშნავს აგნოსტიციზმს. C'est-à-dire c'est distinguer croire et savoir. განასხვაო ის, რასაც ფიქრობ, ვის წამს და რა იცი. Croire, c'est une façon d'habiter l'ignorance. Ne pas croire, c'est une autre façon d'habiter l'ignorance. Et s'en moquer, c'est encore une autre façon d'habiter l'ignorance. რაღაცის წმენა ერთგვარი უცოდინრობაში ყოფნა, ამავდროულად არაფრის წმენაც ერთგვარი უცოდინრობაა და რაღაცის დაცინვაც ასევე უცოდინრობა არის. Le problème commence quand quelqu'un dit, par exemple, quelqu'un qui dit je sais que Dieu n'existe pas,
Ça donne Staline. მაგალითად თუ ვინმე ამბობს რომ მე ვიცი რომ ღმერთი არ არსებობს, გვხვდება შთაბეჭდილება რომ ეს ვიღაც არის სტალინი. Ou quand quelqu'un dit je sais que Dieu existe et il m'a dit ceci ou cela, ça donne l'intégrisme religieux, ça donne Daesh, etc. და როდესაც ვიღაც ამბობს რომ მე ვიცი რომ ღმერთი არსებობს და მან ეს მითხრა და ის მითხრა, აქ უკვე არის რელიგიური ინტეგრიზმი და საიდანაც მოდის შემდეგ უკვე ექსტრემიზმი და ტერორისტული ორგანიზაციები როგორიც ISIS და ასე შემდეგ. Donc il est très important pour l'hygiène de la pensée, parce que la pensée a une hygiène, très important pour l'hygiène de la pensée de distinguer croire et savoir. Parce que la confusion de croire et savoir est à l'origine des fanatismes, des intégrismes et des terrorismes. და ჩვენს გონებას, აზროვნებას აქვს ჰიგიენა და ძალიან მნიშვნელოვანია ამ ჰიგიენის დაცვა და შენარჩუნება და არასდროს არ უნდა ავურიოთ ის რაც ვიცით და რაც ჯერ არ გვწამს, რადგან სწორედ ამ ორი რაღაცის ერთმანეთში არევა იწვევს შემდეგ სხვადასხვა ფანატიზმს, ექსტრემიზმს და ასე შემდეგ. მე რა თქმა უნდა კიდევ მაქვს შეკითხვები, მაგრამ დავშევიტანებ დარბაზზე გადავალ. J'ai encore beaucoup de questions, mais je vais m'abstenter pour aujourd'hui. Et maintenant, je vais poser à l'audience s'ils ont des questions qu'ils nous posent. ისე იყო აწყობილი ყველაფერი, რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი კითხვებს ეს დაეცა პასუხი და დიდი მადლობა ბატონ ერიქს ამისთვის. ამიტომ მე თავისუფლებას მივცემ და დავიტოვებ ჩემთვის სასიცოცხლო მნიშვნელობის კითხვას. ამიტომ ჯერ დავეცნობი, იმიტომ რომ პირდაპირ კავშირშია ეს. მე გახლავართ მეთოჯინე. Premièrement, merci beaucoup à M. Merab pour avoir posé des questions. Je suis sûr qu'il est très intéressé de recevoir des réponses sur elles. Et c'était vraiment des réponses très très intéressantes. Et merci pour ça. Et moi, avant de poser ma question, je vais me présenter, s'il vous plaît. Moi, je fais des poupées, je fabrique des poupées, je joue avec des poupées. და ბოლო რამდენიმე წელია რეჟისურას შევეჭიდე და ოსკარი და ვარდისფერი ქალი არის პირველი წიგნი, რომელსაც მე ბატონი ერიკი გავიცანი და არის ჩემი. Et ces dernières années, j'ai commencé à faire des mises en scène. Et Oscar et la Dame Rose est le premier livre que j'ai lu dans vos œuvres en fait. და ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი დაიკავა იმ სიაში, რომელიც მე მინდა რომ იყოს სცენაზე თოჯინებით. Et Oscar et la Dame Rose a occupé une place très importante dans la liste des œuvres que j'aimerais bien voir mises en scène avec des poupées. პირველი ოცნება უკვე ავიხდინე, პატარა უფლისწული გავაკეთე. Le premier rêve que j'avais de toute ma vie, c'était de mettre en scène Le Petit Prince et je l'ai déjà fait. და ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ მე არ ვიცი ამ ცხოვრებაში თუ მექნება იმდენი ფული რომ საავტორო უფლებები მოვიპოვო და მაინტერესებს თუ არის საშუალება რომ ამ თემაზე კონდეს ჩვენ საუბარი მომავალში. Et je m'excuse d'avance parce que j'aurai jamais autant d'argent pour acheter les droits d'auteur d'Oscar et la Dame Rose. Et si c'est possible de discuter avec vous à propos de ça dans l'avenir, pas maintenant. უკაცრავად რომ შეიძლება Je m'excuse, excusez-moi. სხვა თემა შემოვიტანე, მაგრამ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. მადლობა. არ არის შართული. სართულია კი გამომოგმოგესალმებით.
Marcel Proustis ცნობილი Je vais y répondre. Marcel Proustis ცნობილი კითხვის ერთ-ერთი კითხვის ერთ-ერთი ბოლო კითხვა რა კითხვას დაუსვამდით ღმერთს, როცა მას შეხვდებოდით და ცოტა რაღაც პესიმისტურად კი ჟღერს ეს კითხვა და რომ მიუსადაგოთ იმ ოპტიმისტურ განწყობას, რომელიც აქვს ბატონ ერიკ ემანუელს, ამ ეტაპზე რას ეტყოდით ღმერთს, რა მესიჯს გაუგზავნიდით? Qu'est-ce que vous auriez posé comme question au Dieu? À Dieu? À Dieu, oui. Je sais que c'est maintenant, si un seul moment vous rencontrez Dieu, quelle serait la question que vous lui poserez? Quand je m'approche de Dieu, parce que ça m'est arrivé, mon grand bonheur, c'est que les questions s'arrêtent. როდესაც ღმერთს უახლოვდები და ეს გადამხდენია ესეთი მომენტები ცხოვრებაში, ყველანაირი კითხვა ქრება იმ მომენტში. Et pour moi, Dieu est un lieu justement qui m'a toujours apporté l'apaisement total à mon inquiétude spirituelle. C'est-à-dire, Dieu est une réponse aux questions que je n'ai même pas besoin de lui poser. ჩემთვის ღმერთი არის ის ადგილი, სადაც მოდის სრული სიმშვიდე და ეს ჩემი ყოველდღიური დარდი ქრება. ჩემთვის ღმერთთან მისვლა ახლოს ნიშნავს იმას, რომ იმ კითხვებსაც კი აღარ ვსვავ, რომლებიც შეიძლება დამისვა და აღარც კი მიჩნდება ეს კითხვები. Moi, qu'est-ce que je... oh bah, un seul mot. ერთ სიტყვას ვეთქოლი. Merci. მადლობა. მე მინდა გითხრათ, როგორ ხედავთ თქვენ მხატვრული ლიტერატურისა და მკითხველის კომუნიკაცია ურთიერთობაში პერსპექტივას. უფრო ზუსტად, სად არის ოქროს შუალედი, როდესაც მხატვრული ლიტერატურა არის გენიალური, პროგრესული და ამავე დროს მკითხველისთვის გასაგები. მადლობთ. Ma question c'est comment vous voyez la communication entre le lecteur et la littérature. Comment ça se fait cette communication où la littérature reste en même temps progressive et en même temps c'est compréhensible pour le lecteur? Où est ce point de... Ah oui. Moi, j'ai une grande confiance dans le lecteur. Je pense qu'il est toujours plus intelligent que je ne crois. Et c'est ce que m'a appris mon expérience. Surtout l'expérience théâtrale. Au théâtre, j'ai pu me rendre compte que le public comprenait très très vite les mécanismes qu'on met en place et que je crois que c'est très important pour un écrivain d'avoir confiance dans l'intelligence affective et l'intelligence intellectuelle de son lecteur. Je vais continuer après. მე ძალიან მჯერა ჩემი მკითხველების და ყოველთვის ვთვლი, რომ იმაზე უფრო მეტად twიანები არიან, ვიდრე შეიძლება მივთვლიდე და ის პირველად გავაცნობიერე, როდესაც გავდი სპექტაკლებს, ისინი ყოველთვის ძალიან მარტივად და მალევე იგებდნენ სხვადასხვა მექანიზმებს, რომელსაც ვიყენებდი მათთვის სხვადასხვა აზრების და იდეების მისატანად. Moi, quand j'écris, le lecteur est toujours en face de moi. როდესაც წერ, მკითხველი ყოველთვის ჩემს წინ დგას. Mon écriture est une parole que je lui adresse. ჩემი წერა, ჩემი ნაწერები არის სიტყვა, რომელთაც მივმართავ ჩემ მკითხველს. Et grâce à sa présence, la présence du lecteur, mes idées sortent du chaos et s'organisent. C'est la présence du lecteur en face de moi qui donne une forme à mon texte et à mon écriture. მკითხველის მუდმივად ჩემთან ყოფნის წყალობით ქაოსიდან ამოდის ჩემი ქაოსიდან გამომყავს ის სიტყვები და ისეთ სიტყვები წერ და ვსაუბრობ, რომელიც აბსოლუტურად გასაგებია ჩემი მკითხველისთვის. C'est-à-dire que j'ai l'impression de... Je ne demande pas au lecteur de venir à moi, c'est moi qui vais à lui.
მე არ ვთხოვ მკითხველს რომ ის მოვიდეს ჩემთან, მე მივდივარ მკითხველთან. Voilà. Je n'écris pas abrité dans une grotte en espérant que quelqu'un viendra un jour regarder ce que je fais. J'écris sous un ciel clair, sous le soleil de midi et en allant au-devant du lecteur. მე არ ვზივარ გამოქვაბულში და არ ველოდები რომ ვიღაც მოვა ჩემთან, მე ღიად სის ქვეშ წერ, შუადღის მზეზე და მივდივარ ღიად ჩემ მკითხველთან. დიდი მადლობა ყველაფრისთვის. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო იყო ბავშვობის შენარჩუნების ამბავი და ის სამივე განმარტება, რომელიც un sens que je ne perçois pas. C'est ça la différence entre l'absurde et le mystère. L'absurde, c'est penser il n'y a pas de sens. Le mystère, c'est dire il y a un sens qui scintille, que j'aperçois mais pas suffisamment. და ყოველთვის როდესაც ვაწყდები რაღაც გაუგებარს, ყოველთვის ვთვლი რომ აქ ღმერთის ან რაღაც ზემდგომის და მისტიურის ხელიურებია და სწორედ ეს არის განსხვავება აბსურდსა და ამოუცნობს მისტიურს შორის. აბსურდი არის როდესაც ვამბობთ რომ რაღაცა არ არის რეალური, ხოლო მისტიური რაც უბრალოდ ჩვენ არ გვესმის. Et c'est cette confiance, cette foi. Confiance, c'est le mot laïque pour la foi. Confiance dans le mystère, cette foi dans le mystère. C'est cette foi qui me permet de traiter des sujets graves sans jamais devenir pathétique, sans jamais aggraver la situation, mais ça me permet au fond d'explorer la complexité humaine en gardant un amour lucide et profond pour la vie. Voilà. Et ça, c'est la chose que je voudrais affirmer. Finalement, on n'a parlé que d'amour ce soir. Mais l'amour doit être lucide pour être de l'amour. Et moi, j'aime la vie d'un amour lucide. Je sais que la vie n'est pas éternelle. Je sais que nous avons des défauts, que moi j'ai des défauts, que je me trompe, etc. Mais je veux continuer à avancer en aimant cette vie d'un amour lucide. და როდესაც ყოველთვის ეს ჩემი წმენა ამოუცნობის და მეხმარება რომ ისეთ მძიმე თემებზე, როგორიც არის ზემოჩამოთვლილი თემები, ვისაუბრო ისე რომ მე არ დავკარგო ჩემი სინათლე. და რა თქმა უნდა ისე მივდივართ იმაზე რომ წმინდა და ღრმა სიყვარულით უნდა კეთდებოდეს ყველაფერი და ბოლოს ისე გამოვიდა რომ თითქოს მთელი საღამო საბოლოოდ სიყვარულზე ვისაუბრეთ, თუმცა ეს ასეც არის, რადგან მე მთელი ჩემი ცხოვრება ცხოვრობ სიყვარულით, წმინდა და ღრმა სიყვარულით. უღმესი მადლობა, გთხოვთ დაიკავოთ ცოტა ხანი თქვენი ადგილები. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ბატონო მერაბ. ასევე ძალიან დიდი მადლობა მებოს არაჩვეულებრივად თარგმნობისთვის და დახმარებისთვის. ძალიან დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც ორგანიზებაში მიიღო მონაწილეობა, ჩემს თანამშრომლებს. რა თქმა უნდა, უღმესი მადლობა ბატონ შმიდტს ასეთი საინტერესო ვრცელი, გულწრფელის და ღია საუბრისთვის. მე თქვენ გაფრთხილებდით, რომ ძალიან ბევრი ენთუზიასტი ქართველი მკითხველი გელოდებოდა და მათი უმრავლესობა წიგნებით არის შეიარაღებული, ელოდება თქვენს ავტოგრაფს. იმისთვის, რომ ძალიან ბევრი ხართ, გთხოვთ, რომ დაიცვათ რიგი, ჩვენ სპეციალური მაგიდა გავამზადეთ, სადაც გასცემს ავტორი ავტოგრაფს. გთხოვთ დაიკავეთ რიგი და მხოლოდ ერთი წიგნი მიაწოდოთ. ასევე ძალიან გთხოვთ ფოტოების გადაღებისგან თავი შეიკავოთ, უბრალოდ ვერ მოვასწრებთ ფიზიკურად.